მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის, აი ეხლა, ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში უნდა ჩავატაროთ ტაროსთან. მე თქვენთვის მოვამზადე რვა აქტუალური შეკითხვა, რაც ძირითადად აინტერესებს ადამიანებს. ეს შეკითხვებია: საყვარელ პარტნიორთან შერიგება, მეორე შეკითხვა: დაოჯახება მომავალ წელს, მესამე: დაფეხმძიმება უახლოვეს 6 თვეში, მეოთხე შეკითხვა: სასამართლოში გამარჯვება, მეხუთე შეკითხვა: გასაუბრება და ახალსამსახურში აყვანა, მეექვსე შეკითხვა: ხელფასის მომატების პერსპექტივა, მეშვიდე შეკითხვა: საზღვარგარეთ წასვლა მომავალ წელს, მერვე შეკითხვა: აბეზარი ადამიანისგან განთავისუფლება და მეცხრე შეკითხვა იყოს: ავადმყოფობის დამარცხება. ავადმყოფობის დამარცხება და მოდით მეათე შეკითხვაც დავამატოთ და იყოს: რას გირჩევთ სამყარო თქვენ? რას გირჩევთ სამყარო თქვენ? აი ესე. ესე იგი, სქემაც შევადგინოთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 და 10. აი ესე. ასე ჩემო კარგებო. პირველი შეკითხვა, ესე იგი. პირველი შეკითხვა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და ვინც გაფრთხილებულია, შეიარაღებულიც არის, ხო ესეა? ასე რომ გარინანებთ. მაგრამ ისე აქვე გეუბნებით, რომ ტაროზე ნუ იქნებით ახლა მთლიანად დამოკიდებული. ჩვენ გვაქვს ჩვენი აზროვნება, გონება და ჩვენ ვიცით ჩვენი საქმე, ხო? უბრალოდ ну, риго არ იქნება თუ ტაროსაც დავიხმართ. რატომაც არა. რომ უფრო დარწმუნებულები ვიყოთ ჩვენს არჩეულ ნაბიჯებში, რა ნაბიჯები გადავდგათ და როგორ მოიქცეთ. ესე იგი, ნახეთ სქემის მიხედვით. პირველი იქნება საყვარელ პარტნიორთან შერიგება. ჩვენ კარგად ავურიო. საყვარელ პარტნიორთან შერიგება. მეორე. დაოჯახება მომავალ წელს. მესამე. დაფეხმძიმება უახლოვეს 6 თვეში. ვისაც შვილი უნდა. მეოთხე. სასამართლოში გამარჯვება, ვისაც სასამართლოში აქვს საქმე. მეხუთე. გასაუბრება და ახალსამსახურში აყვანა. მეექვსე ხელფასის მომატების პერსპექტივა. მეშვიდე საზღვარგარეთ წასვლა მომავალ წელს. მერვე აბეზარი ადამიანისგან განთავისუფლება. მეცხრე ავადმყოფობის დამარცხება, ვისაც აქვს ეს პრობლემა მათთვის. ესე იგი, ჩვენ საუბარი გვექნება არაერთ ადამიანზე, არამედ ბევრ ადამიანზე, იმიტომ რომ ბევრი ადამიანის ნუ შეკითხვა არის აქ, სხვადასხვა შეკითხვები. და მეათე, რას გირჩევთ სამყარო თქვენ? რას გირჩევთ სამყარო თქვენ? ნახოთ.
მიად. Პირველი. Საყვარელ პარტნიორთან შერიგება. აბა ვნახოთ როგორ ხედავს. აა, უკვე ამომიტრიალებია. Საყვარელ პარტნიორთან შერიგება. Კი ბატონო, ძალიან ადვილია. Ძალიან. Საყვარელ პარტნიორთან შერიგება. Თქვენ ერთი დაუძახეთ, თქვენ გადადგეთ ნაბიჯი, ნუ ელოდებით მის ნაბიჯების გადმოდგმას. Ნახეთ და ნურწოცნებებში ნუხართ. Გადადგით ნაბიჯი და თქვენ ნახავთ, რომ მას ძალიან გაეხარდება თქვენთან შერიგება. Თქვენ ამ დარწმუნდებით. Წყალქვეშა დინებები. თქვენი ოცნებები ჩანს. ეს უნდა აღმოფხვრათ. ოცნებები არ გინდათ. ადექი და გადადგით ნაბიჯი. Ხო ქონდათ ურთიერთობა. Ხო გიყვართ ერთმანეთი. Ხო ყოველ შემთხვევაში ხო იყო პერიოდი, რომ გიყვართ ერთმანეთი. Ხო ქონდათ რაღაცა სიახლოვე, რაღაცა დონეზე, ხო? Ამიტომ თქვენ გაქვთ აბსოლუტურად უფლება, რომ გადადგათ ნაბიჯი. რატომაც არა. Თუ ძალიან მძიმე კონფლიქტი არ ქონიათ. Კონფლიქტს მე ახლა რას გულისხმობ? Თუ შეურაცხყოფაზე გადახვალთ და აკადრებთ რაღაც უკადრეს ადამიანს, აი ეს უკვე დიდი შეცდომაა. Ადამიანს ისეთი რამე არ უნდა აკადროთ, რომ მერე მისი შეხედვა შეგრცხვეთ, ხო? Ან ბოდიში უნდა მოუხადოთ და ასეთნაირად უნდა აღადგინოთ ურთიერთობა, ან საერთოდ თავი უნდა შეიკავოთ და არ უნდა აკადროთ ადამიანს, მით უმეტეს საყვარელ ადამიანს, რაც არ უნდა გამოხვიდეთ წყობიდან. თუმცა მამაკაცები ვერ იტანენ ქალისგან სიტყვის შეურაცხყოფას, ეს კარგად დაიმახსოვრეთ. მეორე. დაოჯახება მომავალ წელს. ნახოთ აბა, დაოჯახება მომავალ წელს. რამდენად ჩანს დაოჯახება მომავალ წელს? ეხლა ნახეთ რა ხდება. ყველაფერი ცუდი წარსულშია და აბა ნახოთ ერთი არკანის დადებაც დამჭირდება აქ. დაოჯახების პერსპექტივა არის დიდი. Da, ai ეს რაღაცა დიდი სიხარული მოდის თქვენკენ. Გიახლოვდება და ესე ეს გადმოტრიალდება და აი და მოვა თქვენთან. Მაგრამ ჯერ არის მომავალში, აი ესეთნაირად. თქვენთანაც ესე ჩანს, ჩემთვის ჩანს მარჯვნივ. Ხო, აი ესეთნაირად გადმოტრიალდება და მოვა. Ანუ გიახლოვდებათ თქვენ დაოჯახება, ვინც ხართ დასაოჯახებლები. მესამე. დაფეხმძიმება უახლოვეს 6 თვეში, ნახოთ. Აი აქ, ვისაც სურს დაფეხმძიმება, თქვენ საჭიროებთ მკურნალობას. ნახეთ, გაჩვენოთ. აი. გაჩვენებთ ახლა ესეთ. ნახეთ, მკურნალობა გჭირდებათ თქვენ, სამკურნალო. რაღაც პროცედურები უნდა გაიაროთ სამკურნალო. Და მიზნის მიღწევა კი არის. ნახეთ. მაგრამ ისე სწრაფად არა, როგორც თქვენ გინდათ. აი 6 თვეში შესაძლებელია. მოდით აბა დავსვათ კიდევ. კიდევ მეორე არკანსაც მიუსვავ. 1 თვეში, 1 თვეში დაფეხმძიმება. აბა ნახოთ. Ара, ара, უნდა შევცვალო ფორმულირება. ერთი და იგივე შეკითხვა არ შეიძლება. ესე იგი 6 თვეში თქვენ თუ დაფეხმძიმდებით, ხო? აი მეორე წელს ეხლა მომავალ წელს კი არა, აი მის შემდეგ წელს უნდა ყავდეთ უკვე უნდა ბავშვი, ხო? აბა წესით უნდა ყავდეთ ბავშვი. აბა ნახოთ თქვენ და თქვენი შვილი როგორ ხედავთ? თქვენ და თქვენ შვილს აი მეორე წელს. ბიჭი გეყოლებათ, ჩემო კარგო. ბიჭი გეყოლებათ. მომავლიდან მოდის თქვენთვის ბიჭი, რომელიც გაგახარებთ. გაგახარებთ და ეს არის მართლაც ბედნიერება ადამიანისთვის. ამისთვის მოვდივართ ჩვენ ამ ქვეყნად, რომ გაუმრავლდეთ, ყავდეს შვილები. სხვა ისე აზრი არ აქვს ადამიანის ცხოვრებას, არანაირად აზრი არ აქვს. მხოლოდ შვილები, შვილებში აზრი. მეოთხე, სასამართლოში გამარჯვება, ვისაც აქვს სასამართლოში რაღაცა საქმე და ელოდება გამარჯვებას. აბა ნახოთ, აი ნახეთ სასამართლოში სად არის ეს? ეს მეშვიდე, ეს მეოთხე, ხო? სასამართლოში გამარჯვება. რაღაცა არეულდარეულობა, ძალიან არეულობა, ქაოსია პირდაპირ აი ამ საქმიანობაში. ეს არის кайხნის დაწყებული ეს საქმე და ადამიანები, აქ ჩანან ადამიანები, რომლებიც თვითონაც ვერ გარკვეულან რა უნდათ, ვინმე უკაცრავად გადამიბარდა არგანები. ხო. ესე იგი, ორივე მხარე
თქვენც და მასაც. Ai, nu, ragața, iseti burzola, s-a dat arcetim hariarga modis gamarcepuli. Gismit, eșeileba, s-a samarton gadat, mai toți ragața magram, gulisic mașit, când schoicitrom, arceti arhat gamarcepuli. Ragața asta n-ar da gafșirebuli es. Arbiți ojahi, gamcorți inebatura. Ragața, s-ar tot gamcorți inebistros, când schoicitru arcetim hariara ris gamarcepuli, ori viari da marcepuli. Eu picrop rom es upro eheba განქორწინებას. განქორწინების თემა. Aba vnachod kidev chavek itho. Ra tema es. Kibatono. Kibatono akamovida. Mamakatsi, ojahis mamakatsi da. Rastandakavshirebit. Gasflasan დაკავშირებით, თქვენი ცხოვრებიდან gasflasan დაკავშირებით, აი ეს, ეს ამოვიდა. Შემდეგ, მეოთხე, მეხუთე, გასაუბრება და ახალ სამსახურში აყვანა. Ეს არის, აი ეს, გასაუბრება და ახალ სამსახურში აყვანა. Პერსპექტივა გაქვთ, შანსი გაქვთ, მაგრამ ეს გასაუბრება არც ისე მოკლე პერიოდში მოხდება. Ну, რაღაცა ცოტა კიდე მოცდა მოგიწევთ. Magram აუცილებლად მოხდება ასეთი რაღაცა. Მიზნის მიღწევა ჩანს, თქვენი აქტივობაც ჩანს, თქვენი სურვილიც ჩანს და თქვენი მუხტიც ჩანს, თქვენი პოტენციალიც ჩანს, რომ ამ ყველაფრისთვის ხართ მზად. Მეექვსე. Ხელფასის მომატების პერსპექტივა. Ხელფასის მომატების პერსპექტივა არის აქ. Ანუ აქ არის ესეთი სიტუაცია, რაღაცა ძველი მთავრდება. Ragaza ძველი პერიოდი მთავრდება და ახალი იწყება. Თქვენ გამოდიხართ აი ამ რაღაცა ძველიდან, ძველი პერიოდიდან გამოსვლა ჩანს და რა ქვია იმას, გამოწვევა. Თქვენთვის ასეთი გამოწვევა, რომ მეტი აქტივობა, რომ გახალისთით, გესმით? Აი ესე იგი, ეს არის რასთან ხელფასის მომატებასთან დაკავშირებით. Ხელფასის მომატებასთან მესმის, რომ დღეს არ გაქვთ საშუალება. Mesmis rom geșiniat, ho nerviulot. Magram, tkven am nerviulobit razgaagetebt ra shezent rames tkvens tavs, ho arapers, amiton meti pozitivi gamoichinet, ai es pozitivi moizidavs tkvenken tsarmatebasats. Tkvens tavs utkharit rom me var tsarmatebuli. Me var tsarmatebuli da zalyan sasurveli tanamshromeli. Me var tsarmatebuli da zalyan misagebi tanamshromeli. Ai ragaznairat, ai ase, ძალიან მისაღები სოციუმისთვის, ძალიან მისაღები ადამიანებისთვის. Მე ვარ ასეთი კარგი, ai ყველაფერი კარგი, თქვით ისე, რომ თქვენც დაიჯეროთ გესმით? Ai ასეთნაირად. Ეს არის აფირმაციები და ძალიან კარგად მუშაობს. Მე მაქვს კარგი სამსახური. Ai ესე. Თუნდაც არ გქონდეთ იმ პერიოდში, მაგრამ მაინც თქვით, მე მაქვს კარგი სამსახური. Მე ვმსახურობ კარგ სამსახურში. Მე მაქვს კარგი ხელფასი, აი ესე. Შემდეგ მეშვიდე. Საზღვარგარეთ წასვლა მომავალ წელს. Ნახოთ, აბა ვისაც აინტერესებს ახლა საზღვარგარეთ წასვლა მომავალ წელს. Აქ არ არის პერსპექტივა მომავალ წელს საზღვარგარეთ წასვლის. Აბა ვნახოთ. Გაჩერებული აი აქ შემოსავალი. Da, თქვენ უბრალოდ აკვირდებით ამ სიტუაციას. Წასვლას ვერ ახერხებთ სამწუხაროდ. Მარტო თქვენ კი არა. Შეიძლება ისეთი პროცესები დატრიალდეს და ისეთი პროცესები დაიწყოს მომავალ წელს და იმის შემდგომ წელს, რომ ხალხი საერთოდ იქიდან გამოიქცეს საქართველოში. Მე ამას მართლა გეუბნებით. Ეს წერია ბიბლიაშიც და უბრალოდ არის ეს გაჟღერდა უკვე ეს აზრი, რომ აი ეს ყველაფერი შეუქცევადი პროცესები ძალიან ცუ შედეგებს მოიტანს. Ძალიან ცუ შედეგებს. Ვცელ გავრცელდება ეს ბრძოლა ევროპაშიც, გავრცელდება ეს ბრძოლა. Ну, აი რაღაცა საზღურებს გაცდება, გესმით? Აი რაღაცა. Და ამიტომ გირჩევთ, რომ თავი შეიკავოთ საზღვარგარეთ წასვლისგან. ყოველ შემთხვევაში ეს 1-2 წელი მაინც შეიკავეთ თავი რამენაირად. Neșvide, merve, abezari adamianisgan gantavisupleba. Sadarises, ai akaris.
ადამიანის ადამ აბეზარი ადამიანისგან განთავისუფლდეს. რა სერშით ამ ადამიანს ეს ადამიანი ვერ არის კარგად. ავატარის აი ნახეთ ამ ადამიანს აქვს პრობლემები, აი და ჩანს კიდევაც. ეს ადამიანი თვითონვე ჩამოგშორდებათ თავისი პრობლემის გამო. Უბრალოდ რაღაც მოთმინება საჭირო. ავადმყოფობა ჩანს ამ ადამიანის თავს, ნერვული რაღაცა, რაც დაკავშირებულია თავთან. აი კოშკი ამოვიდა, ნახეთ. კოშკი ამოვიდა. ეს უკვე დიდი ხანია რაც არის. წარსულიდან მოდის ეს ამბავი. Და ნუთვენის რეჟიმში ხართ. Და ვნახოთ რა მოგელით ამ პიროვნებასთან. Რა მოგელით ამ პიროვნებასთან. Ნუ გზების ძიებაში ხართ, თუ რაკნათ, როგორ მოიქცეთ, მაგრამ ჩემო კარგო, გირჩევთ რომ მოითბინოთ. Მოითბინოთ, იმიტომ რომ ყველაფერი დალაგდება რაღაცნაირად. სამყაროს უყარხართ თქვენ და რაღაცნაირად ან ეს პიროვნება მოვაჭკუაზე, ან განეკურნება, ან თვითონ გადის თქვენი ცხოვრებიდან. მეხუთე, ავადმყოფობის დამარცხება. მეხუთე არის ეს. მეხუთე, ავადმყოფობის დამარცხება. თქვენი დიდი სურვილი არის რომ ავადმყოფობა დამარცხდეს, კი ბატონო, ჩანს კიდევაც და თქვენი აქტივობაც ჩანს აქ. ნახეთ. პირდაპირ ითხოვს სამყარო რომ თქვენ ნუფიქრობთ თქვენს დაავადებაზე. ნუფიქრობთ თქვენს ავადმყოფობაზე, რომ თქვენ უნდა იფიქროთ პირიქით, ჯანმრთელობაზე, რომ თქვენ ხართ კარგად. აი ამაზე იფიქრეთ. აფირმაციები და ისევ აფირმაციები. თქვენს თავს ჩასძახეთ. სამყარო მოატყუეთ, გესმით? აი როგორ იცით, სამყაროს რო ეტყვით, რომ სამყაროს ზრუნავს ჩემზე, სამყაროს ზრუნავს ჩემზე, ის მართლაც იზრუნებს თქვენზე. სამყაროს რო მეტყვით, მე ჯანმრთელი ვარ, მე ჯანმრთელი ვარ, მართლაც ჯანმრთელი იქნებით, გესმით? იმიტომ რომ სიტყვას აქვს დიდი ძალა. თქვენ თუ იფიქრებთ სულ ავადმყოფობაზე, მართლაც ავად გახდებით. თუ იფიქრებთ კარგად ყოფობაზე, მართლაც კარგად გახდებით და ეს მუშაობს. სიტყვას აქვს დიდი ძალა. მე თქვენ გასწავლეთ, აი მგონი ორი ვიდეოს წინ გადაახვიეთ, დამუხტული წყლით მკურნალობა. აი იგივე შეგიძლიათ გააკეთოთ ჯანმრთელობაზედაც. ოღონდაც ჭიქა წყალს მიაკარით ფურცელი, რომელზედაც ეწერება ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ჯანსაღის სხეული, ჯანმრთელობა, უფლისწყალობა, სიყვარული, გესმით? ყველანაირი დაავადება ეს არის შედეგი უსიყვარულობის. თქვენ გაკლიათ სიყვარული, მოფერება, ზრუნვა და ამიტომ ხართ თქვენ ავად. სხვა არაფერი არ არის მან მიზეზი. ამიტომ გააკეთეთ ეს ყველაფერი და აფირმაციები მოიხმარეთ, დამუხტული წყალი გააკეთეთ და ყველაფერი კარგად იქნება. და აქ ჩანს კიდევაც რჩევა სამყაროდან, რომ თქვენგან აქტივობას ითხოვს, მეტ აქტივობას. იმისათვის რომ დაამარცხოთ და აუცილებლად დაამარცხებთ, იმიტომ რომ აქ ნახეთ ათიანის კვერთხები ჩანს და თითქმის ყველა არის აყვავებული. აყვავებული კვერთხები ნიშნავს მიზნის მიღწევას. შემდეგ რამდენი წუთი გავიდა რაც საუბრობ, 18 ხო? კარგით, შემდეგ მეათე დაგვრჩა, რას გირჩევთ სამყარო თქვენ? რას გირჩევთ სამყარო თქვენ? მე მესმის რომ თქვენ ხართ ნაწყენი თქვენს წარსულზე, ვიღაც კონკრეტულ პიროვნებებზე, შეიძლება სიტუაციაზედაც, მაგრამ თქვენ ცხოვრობთ რომ ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენ ცხოვრებას. თუ რამე მოხდა, ეს ჩვენი შეცდომების გამოა. Ну დავაბრალებთ, ну რავის, ნურც იმას, ნურც იმას, ჩვენშივე ვეძებოთ ეს მიზეზები, ჩვენშივე. ჩვენ თუ ვიღაცა მოგვატყუა და ჩვენ თუ მოვტყუდით, ისევ ჩვენი ბრალია, ხო, რომ მოვტყუდით. არ ქონდა ის გამოცდილება. Და ну სხვა, აი სხვა რომ მოგვატყუა, მაშინ შევიძინეთ ეს გამოცდილება. ამაზე რომ მადლობა მას, რატომაც არა, მადლობა მას. მისი დამსახურებით და მათი დამსახურებით ჩვენ ვიძენთ ჭკუას, გონებას, სიბრძნეს, ვიზრდებით, ვწყიანდებით მენტალურად და ასეთნაირად, ხო? აი ეს არის ჩემო კარგებო. დიდი მადლობა რომ იყურეთ. ასეთნაირად ჩვენი საუბარი მივიდა ბოლოს და მინდა რომ კიდევ ოშო ზენტაროს განაც რჩევა მინდა გითხრათ. რას გირჩევთ სამყარო? სამყარო თქვენ რას გირჩევთ? ნახოთ, იმიტომ რომ ამ მეათე შეკითხვაზე ძალიან ცოტა რამე გითხარით. ოშო ზენტაროს პრეროგატივა ეს
am și gîțoase pasuchită, și avem gîțoat oșoțen tars. Răscirciu tămparu. Nachit, răscirciu tămparu. Răsșe să nișnă viargani amovita. Samparot kventan aris ahlus ise, rugurts arastrus arpopila, ehla, ametapse. Ai am situația și ra situația și simpopebit cu an ehla. Visați rasapikrali gact, visați ra problema gact. Vinți ravant opovași hart, vinți ra problema și hart, vigața sa sa martloși agadace mole, vigața sa agața șirs, vigața isa, vigața. Kventan velazi ahlus aris samparo ehla, rugurts arastrus. Შეგიძლიათ თქვენი სიტყვებით ესაუბროთ სამყაროს, თუნდაც ლოცვის სიტყვებით. Შეგიძლიათ ესაუბროთ, მიაწვდინეთ სამყაროს თქვენი საფიქრალი, თქვენი სურვილი მიაწვდინეთ და ნახავთ როგორ იქნებით. მომწერეთ როგორ იქნებით შემოკარგებო, იმიტომ რომ სამყაროს ესმის თქვენი. Didi mădloba rom miqoret, didi mădloba rom misminet. Ძალიან სიამოვნებს თქვენთან ოფნა, თქვენთან დიალოგი, მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ გვგრძნობ. Თითოეულ თქვენთანაც გვგრძნობ, როგორ მისმენთ, როგორ მიყურებთ. Მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეულ თქვენი მოწონება აუცილებელია, პირადად თქვენთვის, აი ამ გაფრთხილებებისთვის, აი ამ ინფორმაციისთვის, რასაც იძლევა ტარო. Თქვენი თითოეული დალაიქება და მოწონება აუცილებელია თვითონ ტაროსთვის, რომ უფრო მეგობრული იყოს თქვენთან მიმართებაში და კარგი ობიექტური რჩევები მოგცეთ. თქვენი ყოველი დალაიქება ძალიან მახარებს მე პირადად, როგორც მოტივატორი, ასე ვთქვათ, როგორც სამოტივაციო, რომ მე თქვენთან ვისაუბრო ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე, იმიტომ რომ მეს მსიამოვნებს. Titkos me ragasneret gekhmarebit amiti da mes momtsons ro vimes tu vekhmarebi. Rat shekheba ekhla visats mogesurvebat personalurat taros gashla, ager var me da ager ari taro. Shegakhsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeoreb 599577343. Damireket dami mesijet da vtkvat dros saati და გავშალოთ თქვენთვის ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, თუ მე არ მაქვს ის აპლიკაცია და თქვენ გაქვთ, მითხარით და გადმოვწერ. Და აი მოხდება პირდაპირი ჩართვა online-ში ვიდეო ზარის საშუალებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. აი ასეთნაირად. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და აი, ღვთისმფარველობა გქონდეთ შემოკარგებო. ღვთისმფარველობა, ეს იგივეა, რომ სამყაროს მფარველობაში ყოფილიყავით და ყველაფერი კარგად იქნება. Დადეთით სამყაროსთან ახლოს და სამყაროც არ დააყოვნებს და იქნება თქვენს გვერდით და თქვენ იქნებით მის მფარველობაში. Დამიჯერეთ მე, დამიჯერეთ, იყავით სამყაროს მფარველობაში, რომ მართლაც იყოთ დაცულები. თქვენი სული სტაძარი იყოს დაცული და თქვენი სული იყოს დაცული. Გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისა და სამყაროს მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.